Раул Хаджимбаш ჯერ არ გადაუწყვეტია მიიღებს თუ არა ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას. Დე-ფაქტო ექს-პრეზიდენტი ასლან ბარციცის განცხადებას ეხმაურება და განმარტავს, რომ საკუთარ ბედს თვითონ გადაწყვეტს და სამომავლო პოლიტიკურ გეგმებზე უახლოეს მომავალში განაცხადებს. Хаджимбам სააგენტო ტასთან ინტერვიუში აღნიშნა ისიც, რომ საკუთარი ნებით გადადგა და მასზე ზეწოლა არ ყოფილა. Გუშინ ოკუპირებული აფხაზეთის ყოფილმა დე-ფაქტო ვიცე-პრეზიდენტმა ბარციცმა განაცხადა, რომ 24 მარტს დაგეგმილ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში ხაჯიმბა კენჩს არ იყიდა. გუშინვე ცნობილი გახდა, რომ ოპოზიცია ეგრეთ წოდებულ არჩევნებში ასლან ბჟანიას კანდიდატურას დააყენებს.